მეგობრებო. გამარჯობათ. ოკეი. აზე არა, აზე ვილაპარაკოთ ჯერ პირველ რიგში. და ანუ დაგვიწერეთ კომენტარებში რა გავაკეთოთ შემდეგ კიდე ვიდეოში. არ ვიცით ეხლა რა გავაკეთოთ, მაგრამ ეხლა ეს ბალღი, აი ეს ჩემს სასახლეში. კიდევ ერთხელ. Go go. ხო და ესე. ეხლა არ ვიცი რა უნდა გავაკეთოთ. ვიცი მაგას მოცე. რა? მაგას მოცე, ხო? რა? მაგას. კიდევ ერთი მაქვს. ამიტომაც მივცემ და მოვალთ ჩემი. აი, ამას შეცვალ, ხო იცი? ეს ესე შეგიძლია ილაპარაკო ამით. როგორ? ეს კალამი. ე კი, ისმის. მეგობრებო, ჩვენ ვლაპარაკობ ჩვენი მიკროფონებით. ხო და ისე მიხარია. მაგრამ ჩემი არის მის არაფერი. არ მინდა რომ ეთხოვო ჩემი. კაი. ეხლა დღეს ველაპარაკებით. ჩვენ ჩემი მესამე ვიდეოა ეს. ხო, ჩემი არის მეორე ვიდეო. იმიტომ რომ ზუსტად ეხლა დავიწყე და ვიდეოს გადაღება, მაგრამ ხმაური არ შეიმჩნიოთ. და ანუ ბებია ჩემი, ანუ ეხლა გეკეთებ ანბოქსინგს რა. ანუ ბებია ჩემი არის საბერძნეთში და გამომიგზავნა, ოღონდ არ გეგონოთ რომ გეგონოთ. თუ წინა ვიდეო არ გინახიათ, რომ ჩვენ ვართ ანუ ბალეტის მეგობრები. ყველაზე კაი მეგობრები ვართ, ყველაზე ხო, იმიტომ რომ ყველა ჩხუბობს ამ ბალეტზე. ხო, ბალეტზე. და ჩემმა ბებომ გამომიგზავნა და ეხლა განახებ ანბოქსინგს. მოიტანე. ოკეი. მაგრამ გაჩვენებ გუშინ წავიდე და გუშინ მიყიდეს ჩემ დედამ მეყიდა საყასო საჩუქარია. არა და უგები მინდოდა რომ მეყიდა, იმიტომ რომ ანუ გზა მინდოდა რა და არ იყო. ეს ვიდეო თუ ნახეთ, აი ამის ვიდეო აუცილებლად ჩემზე დევს. ან ანანოს თუ ანოს ანანო მერაბდის მერაბდის და კიდე რაღაც წინ უნდა იწეროს ხო რა. და თუ ნახავთ კაროჩე. და ეგ ვიდეო გადავიღეთ ჩემ დასთან და ვიღაც დიდი გოგო თუ იქნება ეგ ჩემი და მე მგონი უნდა იცნობდეთ TikTok-ს, მგონი უნდა იცნობდეთ TikTok-ზე ელენე, ტასო და ბარბარე, ეგენი არიან ისა ტასო არის ჩვენი მასწავლებლის შვილი, რომელიც არ გამოგვიყვანა ჩუმად და როგორ არ გამომიყვანა? ხო, ისა ფილიალებში რო გამიყვანა. აა ხო, მე? ბარბარე არის ამისი და და ის ელენე არის ბალეტზე დადის რა. ბალეტზე დადის. 13 წლისაა ზოგი, ზოგი 12-ის. ხო. ზოგი 13-ის და 12-ისაა რა. კაი. მე გუშინ ვიყიდე საყოწო საჩუქარი ჩემმა დეიდამ და უგები უნდა მეყიდა, მაგრამ არსად არ იყო და შავები იყო, რომ ვიცი, ძამერი ბუცქები, ანუ რაღაც ჭუჭყები ადიოდა რა და ამიტომაც ვიყიდე ანუ რაღაც ფეხსაცმელები რა, კეტები რა, რაღაც ეგეთი. და კიდე მიყიდეს ესეთი რაღაც ძალიან საყვარელ ჩვენ და ძალიან ფუფულა. ჩვენ სიკრეტ სანტას შაუტაუთს გავუკეთებთ ჩვენ. ჩემი სიკრეტ სანტა არის მე ვისაც ამოვედი მგონია რომ არის ნუცა მოცელიძე და მე ვისი სანტა ვარ ის არის ნიკა ღუღულიშვილი. მე მგონია ვისაც ამოვედი არის სანდრო ტატარაშვილი, რომელსაც ვეძახი სანდო ტატყარას. მე ვინც ამოვიდა არის ელენე კანდელაკი. მეგობრებო. ეხლა და ასევე ჩემმა რა ქვია ბებომ რომელიც საბერძნეთშია გამომიგზავნა კაბა. Like this, come on, come on, like this, come on. ულამაზესია. სკიქერის ვიდეოებსაც დავდებთ. მაგრამ შეიძლება მე ვერ დავდო სკიქერი, იმიტომ რომ. ადრე ვერ მიღვიძებ სკოლაში სადაც ვსწავლობ, so yeah. ხო, არ გაგიკვირდეთ თუ ისა ძალიან დიდხანს არ ვართ ხოლმე ერთად. ჩვენ გვექნება ჩანელი ხო. ორივეს ერთადი, შევქმნით მალე, იმედია და კომენტარებში დაგვიწერეთ ჩვენ კიდე რა გადავიღოთ კიდე. ხო და დაგვიწერეთ კომენტარებში ბაკურიანში შეიძლება წავიდეთ. და მათ გადავიღებთ აუცილებლად. ეგ არის ბორები, შეიძლება დედებთან, შეიძლება არა დედებთან და დაგვიწერეთ რა უნდა გავაკეთოთ. იქითან წელს რო წავალთ გონიოში ის ბორებზე. ხო. მაგალითად გადავიღებთ ჩვენი მასწავლებლის დაბადების დღესაც, ხო. და ჩვენ კონცერტებზეც დავდეთ. და დონ კიხოტი რო არ გვეცეკვა იმებსაც დავდებ. Yes, და შეიძლება ბალეტის დღეები რომ გვექნება, შეიძლება ადრე თუ მოვალ, აუცილებლად გადავიღებთ კიდე ვიდეოს, რო თუს როგორი არის ჩვენი ბალეტის სტუდია. ხო. არ გაგიკვირდეთ, მაგრამ არის ძალიან ბევრი ფილიალი. ჩვენ ვყავთ ყველა ძალიან პატარები, ერთიდან სამ წლამდე. მერე სამიდან ხუთ წლამდე, მერე ხუთიდან ექვს წლამდე და მერე გადადის დიდებში და კიდე ორ წლამდე. ხო. ხო. ასევე უნდა გავთქვათ რაღაცა, რომელიც ძალიან მიხარია. რა? სამი, ორი, ერთი. როგორც იცით, ჩვენ პირველი ვიდეოები დავდეთ ჩვენ ერთ დღეს. ანუ მე მგონი ამ დღეს დავდეთ. ამანდან ორი ვიდეო და ერთი ვიდეო არის, რომელსაც აი ამეებს Roblox იგებ, ამეებს ჭამთ თვალდახუჭული და გამოიცა რა გემოებია. და კიდე ამანდან და კიდე ფრედ დამთავრდა და კიდე ასევე გადაიღო ამ ჩხილებზე, ჩხილებზე დასაწეპლებზე როგორ უნდა და კიდე ჩხილებზე და კიდე ჩვენ უნდა დაგვენდო, აი რაღაც კიდე უნდა დაგვენდო ჩვენ სამმარკერის ჩელენჯი, მაგრამ ამას არ მოეწონა როგორც იყო და წაშალა და ვერ დავდეთ. და რა ქვია, ეს კიდე მაქვს კიდე ერთი ვიდეო, სადაც მანდ ვამბობ, ვინ გვეზიზღება რა. ანუ ჩვენ ბალეტზე ვინ ერთი გოგო გვეზიზღება ერთმანეთის. აუ ეს ხახნო შეხე რა საყვარელი რაღაცა იყიდა ამან. ხო. აი და ამას კიდე აქვს ტაბასკოში ვიდეო. ხო, აი ესეთი უსაყვარლესი რაღაცა შეიძლება არსებობდე. ხო. გაჩვენეთ ვინ იყო ჩვენ ვიდეოში, შეიძლება არა. ანუ შეიძლება რომელიმე ვიდეოში გაჩვენოთ ვინ იყო მანდ. გამოიცან ჩვენ კომენტარებში ჩაგვიწერეთ ბაკურიანში თუ წავალთ ზმონებზე შეიძლება არა სასტუმროები ავსებულია რა გავაკეთოთ როგორი ვიდეოები. და გეხოცებით დაგვილაიქეთ ვიდეოები, იმიტომ რომ ძალიან გთხოვთ და ძალიან გვინდა რომ ესე ასევე გადავიღოთ ვიდეოები და ვით ისა YouTube-ზე ვიყოთ, რადგან ჩვენ TikTok-ზე ვერ ვდებთ ვიდეოებს. ვერ ვდებთ სახით, იმიტომ რომ მეც ვერ ვდებ, რაღაც პრობლემები მაქვს და ეს დებს, ოღონდ სახეს არ ვაჭერს. არ ვაჭერს. და ამას ქვია ანანო ბანანო თუ რაღაცა. ანანო ბანანო 28. ხო და მე ჭიჭკა ანანო ბანანო 28. და მე ქვია ჭიჭკა ტასო რაღაც ტასო ტასო და გვადა ტასო და გვარამია. ტასო და გვარამია. ხო და გთხოვთ დაგვილაიქეთ აი. აი ძალიან გვინდა რომ ტიქტოკერები და იუთუბერები გამოვიდეთ, ბიზნესაც შევქმნით, როცა გავიზრდეთ. მეც ძალიან მინდა რომ ვიყო ეგრე და იუთუბერი და ხო და ტიქტოკერიც. და შეიძლება სულ არ გვისვენებს ორივეს. და ასევე მინდა აი ვფიქრობ რომ მინდა ვიყო ბალერინის მასწავლებელი, ეგრე მგონია რა. ხო, და აგერ მოვიდა ვიღაცა. აგერ მოვიდა ჩემი ძაღლი, რომ და ესე გამოიყურება და ლუსი ქვია. ხო. და ძალიან სიყვარული ძაღლია. ძალიან სიყვარული. ლუსი შეხედე. ეს არის ჩემი გოგო, ჩემი, მე ვარ ამისი დედა, ჩათვლილად, მაგრამ პასპორტში არ უწერია, იმიტომ რომ მე 18 წლის არ ვარ. რა თქმა უნდა. ეს არის 9 წელს, მეც ვარ 9 წლის და 28-ს გავხდები. მე მაქვს 27 სექტემბერს დაბადების დღე, ამას აქვს 20 მარტს დაბადების დღე. 2015 და იმახსოვრ და არა 2004. ამასაც 2015-ში დაიბადა და მეც 2015-ში. კლასელები არ ვართ ოღონდ. ეს ნელა ბაქსუტის ბაქსის სკოლაში, ოღონდ გელო ვარ და არა წრეთი. ეს სწავლობს ბაქსუტის სკოლაში და მე კიდე მწვანე სკოლაში. ნუ ცუდ მიწეზე. თუ ნახავთ რაღაც მწვანე სკოლა, მათ ვსწავლობ მე. როგორც ხედავთ, მწვანე მაცივია. არ შეგცხვეთ რომ მითხრათ გამარჯობათ, ნუ გეშინიათ, მეც მინდა რომ ძალიან გაგიცნოთ თქვენ, ჩემო საბსკრაიბერებო. მე მყავს 10 საბსკრაიბერი, ხოლო ამას ერთი, რომელიც მე ვარ. მე მყავს 11 მყავს. ძალიან მინდა ჩემი მომავალი პროფესია იყოს იუთუბერი, ტიკტოკერი, ბალერინა, ბალეტის მასწავლებელი, ჯერ არ ვიცით, მაგრამ ის ვიცით რომ გვინდა ვიყოთ იუთუბერები. იუთუბერები. აა ხო და ძალიან გვინდა ესენი რომ გამოვიდეთ და გთხოვთ და გთხოვთ მე ერთი ვიდეო დავდე და მადლობა, აი ძალიან დიდი მადლობა, ვინც დამილაიქა და ერთ-ერთი ყველაზე famous ვიდეო გამოვიდა, რომელიც იყო Wait, they don't love you like I love you. გადავიღე ბალეტის გარეთ პარკინგში და მადლობა დიდი ამდენი ვიუებისთვის, აი ძალიან დიდი. და ასევე თუ გინდათ ბალეტზე თუ გინდათ გადავიღებთ ვიდეოებს და და გვიტყვით რომ დავდივართ ნიორაძის სტუდიაში. და თან კაი მასწავლებელია. ნუ შედარებით კაი მასწავლებელი, მაგრამ კაია რა. თან როცა დასრულებ კანფეტებს გაძევს პატარებს კიდე აკრავს სკოლზე სტიკერებს. ოღონდ დიდებს აი ხა სტიკერები არ გვინდა ხოლმე. ხო და კანფეტებს გვაძლევს. ხო მარტო. არ დაგავიწყდეთ, რომ არის სხვადასხვანაირი ფილიალი. ჩვენ დავდივართ რა ქვია? რუსთაველიცაა. ჩვენ რუსთაველს ჩვენ დავდივართ რა ქვია? რა ქვია უნივერსიტეტის თუ რაღაც. ანუ პილატეს ის თუა, თუ იცით თეო, შემქმნელი მაგის ისა და პილატე აქვს უქვევით და მერე არის ბალეტი. არის სულ 7 სართულიანი. 7 თუ 6, 6, 6. 7 სართული. არა, 4 სართულიანია. 4. ხო, ოთხი თუ სამი სართულია რა. ჩვენ ძალიან გვიხარია რომ მანდ შევედით, იმიტომ რომ ეგრე გავიცანით. ხო და კიდე სპორტის სასახლესთან კიდე იყო ერთი ანუ ბალეტის ჯგუფი, მაგრამ მან აღარ ვარ და ეხლა გადმოვედით აქ. სამწუხაროდ გადმოვედით, იმიტომ რომ იქ უკვე ძალიან პატარა დარბაზია. ძალიან პატარა დარბაზია და ეხლა გვაქვს ძალიან დიდი დარბაზი და ძალიან იქ არ იყო საპირფარეშო წარცხელების დასაბამი. იყო. არ იყო, ხო, მაგრამ ის ხო არ იყო ვანა. ვანა არ იყო. ჩვენ ხანდახან გვაქვს დღეები ბალეტის. თუ იცით, ჩვენ ბალეტის სკოლა, აუ რა ქვია იქ ბალეტის სკოლა? ბალეტ ბაქსუდი რა ის ამ. აუ ვერ ვიახსენე სახელებს. ანუ რაღაც ბალეტის სკოლაა რა. და სადაც ამასაც აქვს ბალეტის რაღაც ანუ არა, არ გვაქვს რა ჩვენ ბალეტი. ლიზი და ანასტასიას, რომელსაც ჩვენი ბალეტის მეგობრები არიან. აუ რა ჭამ რა. ყველაფერს ჭამს ჩემი ძაღლი. თუ მკითხავთ რა ჯიშია, მინი მალტეზერია. მინი, ოღონდ ცუდად ხო არა? შენ დებილია ბოდიშით. დედაჩემთან წავიყვანს მანამდე ეს ქალბატონი გელაპარაკებათ. კაროჩე და ხო. Hello. ანუ და გთხოვთ, გამოგვიწერეთ. ანუ ძალიან გთხოვთ, ანუ ძალიან ბევრს ვცდილობთ, რომ ანუ კარგად გავაკეთოთ ყველაფერი და კარგად გადავიღოთ ყველაფერი და ბევრი ფოლოვერები მოვიყვანოთ. გთხოვთ, ანუ არ დაგვიწეროთ ისეთი რაღაცა მახინჯები ხარ და ეგეთები. ხო, აი ეგეთი კომენტარები არ დაგვიწეროთ, იმიტომ რომ მერე სხვას ანუ წყინს რა. ანუ თუ კაი იქნება, თქვენ თუ დაგიწერეთ ეგეთი კომენტარი, თქვენც გეწყნებათ, ამიტომაც არ უნდა დაუწეროთ სხვას ეგეთი კომენტარები. ეგ დაიმახსოვრეთ. მეორე რიგში ჩვენ ძალიან, აი ძალიან ჩვენი მთელი ცხოვრება გვინდა რომ აქაუნთი შევქმნათ. ხო. ეს და სული არ ვიხდინეთ და შევქმნით აქაუნთი. ხო. ეს აქაუნთი ჩვენ შეგვთონა ამის და. ხო. მერე მე შევქმნი ამას. წარმოიდგინეთ, რამხელა შრომა იყო ამ აქაუნტის შექმნა. ისა ჩემი ნომერი არ დადასტურდა უკვე 10 ჯერ და მომიწია აი სხვა ნომერის შეძენა. ეგ არ დაგავიწყდეთ. ამას მოუწია თავისი დის ნომერით. ხო. აკაუნტით, ამიტომაც გთხოვთ ჩვენი შრომა დააფასეთ. ხო. და ასევე ხმაურები არ შეიმჩნიოთ, იმიტომ რომ სტუმარი მყავს და ესაა ჩემი სტუმარი და კიდე თავის დედამოსული და რაღაცეებს ლაპარაკობენ და ამიტომაც არ შეიმჩნიოთ. არ შეიმჩნიოთ, ეს შეიძლება ჩვენ დავდებთ მალე სამშაბათს ბალეტის ვიდეოს, შეიძლება ხუთშაბათს. დაიმახსოვრეთ, რომ კვირას და შაბათს უნდა გვქონოდა, მაგრამ აღარ გვაქვს და გვაქვს ეხლა სამშაბათს და ხუთშაბათს. ხო. და ვინც ჩვენი კლასელები უყურებენ, აი გთხოვთ, გამოგვიწერეთ რა. მართლა გვინდა გავაწერა. გთხოვთ, უკვე ის სამჯერ თუ ოთხჯერ მოგთხოვეთ და ანუ გეხვეწებით. მართლა გეხვეწებით, აი და თუ გინდათ რულ ტურს გადავიღებ და ხო. და ჩვენ გადავიღებთ ჩვენი ფილიალის რუტუს კიდე დათვალიერებას. დაიმახსოვრეთ, რომ შეიძლება ყველა დედას არ გადავიღოთ ვიდეოები, იმიტომ რომ ზოგ დედას არ უყვარს როცა უღებენ. ვიდეოზეა და მგონი ზოგს არ სურთ, რომ სახე გამოაჩინონ. ამიტომაც გთხოვთ უნდა წერეთ კომენტარებს, რომ გამოაჩინეთ სახეო და რაღაცეებიო. იმიტომ რომ ზოგს არ სურთ ეგეთი რაღაცეები, დაიმახსოვრეთ, რომ ყველას თავისი პირადი სივრცე აქვს ჩვენთვის და არ ესეთი ოჯახში გავიდა და თავისი ნება თუ უნდა გამოარჩიონ სახეს, თუ არ უნდა არა. ამიტომაც დაიმახსოვრეთ, რომ ჩვენ დედებს, ჩემ დედას არ უნდა სახის გამოჩენა. და მე მგონი ჩემ დედასაც არ უნდა. So yeah. ჩვენ გვინდა რომ როგორც ჩვენ გვისრულებენ სურვილებს, ისე ავსრულებთ ჩვენ. დაიმახსოვრეთ, რომ ჩვენ რო ვიძახით რაღაც ცუდს, თქვენ არ უნდა გადაიკოპიროთ. ჩვენ და არ უნდა გაიმეოროთ ასევე, უბრალოდ ჩვენ ვლაპარაკობთ იმ ადამიანებზე, რომელიც ჩვენ არ მოგვწონს და ანუ არ გვინდა მაგათთან ურთიერთობა. დაიმახსოვრეთ, რომ ყველასთან უნდა იყოთ მეგობრული და არა ესეთი, მაგრამ მთავარია იმათთან მეგობრები იყოთ და თორე რაც გინდა ის დაპოსტეთ, მე არ ვარ წინააღმდეგი, თქვენი ნებაა. დაიმახსოვრეთ, რომ ისა იგივე ვიდეოს დავდებთ ორივე აქაუნტში და არა სხვადასხვა რა. და დაიმახსოვრეთ, რომ ჩვენთვის ეს დიდი შრომაა ერთი ვიდეოს დადება. ხო. და ასევე კაი, მე დამოვიწყდა უკვე. ფრჩხილები მოიხსნა ამან, მაგრამ მე შილაკს გავიკეთებ მალე, შეიძლება არა. ხო, შეიძლება არა გაიკეთო შილაკი. დაიმახსოვრეთ, რომ მე მარტო ქართული არ ვარ, ამერიკელიც და გერმანელიც ვარ და ანუ მე ქართველი ვარ რა და დედის მხარეთ ვარ, რა ქვია, მე ანუ მამის მხარეთ ვარ მეგრელი და დედის მხარეთ ვარ გურგული. თუ გურგული ვარ. დაიმახსოვრეთ, დედის მხარეს ვარ ის არაფერი, იმიტომ რომ დედაჩემის მამას არ ქონდა სოფელი და მამის მხარეს ვარ კასპელი, ჩემი უსაყვარლესი მამა. So yeah. და მამაჩვენებს და დედაჩვენებს არ უნდათ სახის გამოჩენა, ამიტომაც ნუ დაგვიწერეთ კომენტარებს, რომ გამოიჩინეთ სახე, იმიტომ რომ ზოგს არ სურთ. მართლა არ სურთ ზოგს. და არ მოსწონს რომ სახეს არჩენენ, ამიტომაც ხო. ძალიან ბევრი ტიქტოკერი და იუთუბერი არსებობს, რომელიც დედამისი და მამამისის არ იღებს ვიდეოებს. ამას ძალიან ბევრი ოჯახის წევრები ყავს და მეც. ხო. არ ვიტყვით რამდენი გვყავს, მერე გამოვაჩვენთ ჩვენ ვიდეოებში რამდენი გვყავს. შეიძლება გამოჩნდნენ. კაი, ეხლა კიდევ ვიტყვი. ჩვენ რო ვლაპარაკობთ ვიღაცეებზე, აუცილებლად თქვენც არ გააკეთოთ ეგრე. იმიტომ რომ ანუ ვისაც ლაპარაკობ ზოგის უკან, მაშინ ეგ უკვე არის უზნელობა და არ შეიძლება მართლა გეუბნებით. ვიცით, მაგრამ ჩვენმა იმან უკვე იცის რომ არ მოგვწონს მაგის ქცევა და არაფერი არაა ჩვენთვის. უბრალოდ არ უნდა აგრძნობინოთ სხვას რომ ეგრე ხართ რა. და ჩვენ არ ვაგრძნობივეთ არსევე და ჩვენ ზოგს უკან არ. ველაპარაკ ზურგს, უკან ნიშნავს, რომ როცა ადამიანი გიდგას წინ და ანუ შენს უკან რამდენიმე მეტრის უკან ლაპარაკობ მაგებზე. ეგ არის უკვე უცნაურობა და ჩვენ ვაფშე მაგაზე უკვე ძალიან შორს ვართ, ამიტომაც ეგ არნიშნავს, რომ ჩვენ მაგის უკან ვლაპარაკობთ. და გთხოვთ არ დაგვიწეროთ კომენტარები რას გავხართ, იმიტომ რომ მართლა გვწინს ჩვენი შრომა, ჩვენთვის არა, ჩვენი შრომა არ ფასდება ეგრე. და კიდე ნუ დაგვიწერეთ. ეხლა ჩვენ ანუ რაც ვთქვით, რომ არ დაგვიწეროთ მახინჯებით ხო და არ დაგვიწეროთ კიდე რა ქვია ჩემი გადაწყვეტილება თუ ვიტყვი მაგას. შენი გადაწყვეტილება რა არის? მაგას რო ამბობ, იმიტომ რომ მერე ადამიანს გულს ადგენ და მერე აღარ აქვს სურვილი რომ გამოვიდეს ადამიანი ესე. ანუ მე აი სულ პირველად გამოვედი, ამის ვიდეო უფრო გრძელი იქნება ესეთი და მე დავბრუნდები 3 წუთში რაღაცა მინდა ვთქვა. და ეს გელაპარაკება ჩვენ რეებზე, წესები ჩვენ ვიდეოებს რო კაროჩე და აუცილებლად ეხლა დავამთავრებთ ვიდეოს და პაკა.